უყურებ შენ ამას? ბიჭო, რა ვიცი, მე არ ვიცი. რაღაცა არ ვიცი რა. მოიყვანე ბიჭო რა მართლა შენ ვიყოფილო რო ამას უყურე რა. თავი არ გაგიხიო რო ეხლა რა. რა ხდება რა? მაგარი ვიჩხუბე ვერ დაინახე გარეთ? მერე? მოხვდა ხელი? არა რა მე რა ხელი მომხვდა ბიჭო გიჯი ხო არა. პროსტა სათვალე დავკარგე მაგათ გადაუხსნი თავებს პროსტა ეს რაც იქნება რა. ბიჭო რაღაც გამანდა მოყავთო და ვინ მოყავთ? აი ყველა ვინც იყო იმ დღეს რესტორანში ყველა მოვა რა. ვინ მოყავთ აბა? აი ჯაჭვლიანი მოყავთო. ჯაჭვლიანი? ხო. სოსო? სოსო. ხო. მერე დავაჯახოთ რატიანი ჩვენთო? რატიანი? ის მოყავთ კიდე კურტანიძე. ელდარა? ლუკა. ძეს და კურტანიძეს, კურტანიძეს დავაჯახოთ ძმაო ის რა ქვია იმე რა გვარია ბიჭო. საყვარელიძე დავაჯახოთ. საყვარელიძე ბაზარი. აი იმას რა ზვიადაურს რა უყოთ? ზვიადაურს ხაბაზი დავაჯახოთ ძმაო. ამოუყვანოთ ხაბაზი. ხო, მაგრამ ხაბაზი მოერევა? ბიჭო, მორევით რა გითხრა, მაგრამ არ დაგვენანება მაინც, თო რა გონია? მე ხო რა ვერა. ყველაზე ხარ ესე. ვაფშე ჩიორა გავუყვანოთ თაქთაქიშვილი. ჩიორა ქალი რაპონჩი გაუყვანოთ, თო. ქალია და ხეს ხო არ დაარტყამენ კაცო რაპონტი. მართალია. ეგეც მართალია. აუ ტელეფონი. მოვლენ ეხლა და დავა. ხო, ალო, ხო გიო. ახ ეს თითები. ხო ბიჭო, ეხლა ვერ გელაპარაკები რა, პრეზიდენტთან ერთად ვარ. არა, რა სტრასბურგში თრახია ბიჭო. ხო, ბათქია, კი. ხო. სათვალე ვიპოვე, თო, ეს უნდა სად იყო? ხო, თავზე მქონია. აუ, გაიხარე ბატონო პრეზიდენტ. მე შოკში ვარ ეს რო გავიგე ეს ამბავი, იმიტომ რომ ანალიზი უნდა გავუკეთოთ ამ მოვლენას. არ შეიძლება იტყიპებოდეს დეპუტატები თბილისის ცენტრში. ახლა ამ ყველაფერს უბრალოდ რა მაინც კამერები გვიღებს თუ არა? არა, კამერები არ კამერები არა. კამერები არ გვიღებს. იტოგში მოსათხოვი მოეთხოვება ყველას. ამიტომ რომ აბიჟნიკების დრო ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდა. აქ და იქ მე გაძლევ პირობას, მოსათხოვს მე მოთხოვ, ასე რომ მე მოვაყომარებ ამ ამბავს, მე გაძლევ პირობას, შემაგელეთ. რა მაინტერესებს? საყვარელს ახლა რაც ადეიშვილმა დააკლო, ის არ დააკლო ვაკელებმა, ხო? რა მაინტერესებს დღეს გვიწევს ბაზარი ვაკელებთან, ამიტომ სჯობს რამოდენიმე ტერმინი მოვიფიქროთ, იმიტომ რომ რო არ ჩავიჭრეთ ვაკელებთან. მე რაც ვიცი ეხლა ის არის, რომ შენ თვალში ხო არ გე პატარა ბიჭო. კი, კარგია. დავგზავნე. ის შეიძლება კიდე აზრზე მოდი ხიდზე გადი. ეგ არ გვაწყობს, რომ ხიდის დანგრევა მოდათ. კი. ისა? გეხები? გეხები? ძალიან მაგარია, აა? ძალიან მაგარი, ვოზდუხობში, ვოზდუხობში. არა, ეგ არ გვაწყობს, იმიტომ რომ რუსულ ტერმინებს ჩვენ არ ვიღებთ, ამიტომ მოდი ევროპის გასაგონად air is free. Air is free. ღარიბაშვილი, ჩემ. მე რის გეშინდები, მოდი, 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 მოდი. მოგესალმებით. ესენი არიან, ამათა რომ იყვანე? ო, ესენი იყვნენ რა. მაშინ ჯობია მე მგონი პირდაპირ ჩხუბზე გადავიდეთ. ამათ ლაპარაკს ვერ მოვიგებ ამათ ჩვენ. არა თო ვაკელები ვართ, ესენი ლაპარაკს როგორ გვაჯუმებენ. რა მოხდა ერთი გამაგებიდან, რა მოხდა? რა მოხდა ბატონო ბიძინა და როგორი სიტუაცია იყო, იცი რომ ყველა გვირტყავდა რა, აი მიშაც გვირტყავდა, ვანო იყო მერაბიშვილი, ეგეც გვირტყავდა, გვერდიდან გვიყურებდა. ბაქრაძე იყო კიდე მოსული, დათო. კიდე ის იყო, რა ქვია, შავგრემანი გოგორუა რა, კაი გოგორუა, ნაომი კემბელი კი არა, მეორე. კონდოლიზა რა ის? ხო, კონდოლიზა რა, აუ, გამწარე ხელი ქონია. ეგეც ეგეც იყო კაცო. ხო, ეგეც მირტყავდა და რა ვინ აღარ იყო კიდე მოსული, თო ბუტროს გალი იყო კიდე. აუ, გალის მართლა მაგარი იყო. და მაინც რა მოხდა კაცო ის? არაფერი, უბრალოდ პროსტა ვიჯექით ჩვენთვის საკაიფოდ ვლაპარაკობდით, ვაკელები ვისხით და უბრალოდ ეს ფამილარულად მხარი გამკრა რა. როგორ გაკრა? ფამილარულად. ფამილარულად. ფამილარულად მხარი გამკრა და მე ვუთხარი ბიჭო, რატო გამკარი მეტი მხარი მეტი? აი ისე მომინდაო, რა მეტი ბიჭო, ფამილარულად არ უნდა გამკრო მეტი მხარი მეტი და ესე ფამილარულად ავაწყდი იმანაც ფამილარულად ფარულალულე. ფარულალულე, ფარულალულე, იქცა და დუმა რამდენდეა ფამილარულალულე. აუ გალის მართლა მაგარი. აი დაისვენე ესე დაისვენე. რეალურად მოხდა რა იყო? რეალურად რეალურად ეგრე არ იყო რა, მე გეტყვი როგორც იყო რა. ვისხედი ჩვენთვის სუფრაზე? ყველა მომისმინეთ რა, ჩესნად გეუბნებით. ვისხედი ჩვენთვის სუფრაზე, ხო და გამოგვიგზავნეს გინება რა. აქედან ჩვენ ორი გინება გავუგზავნეთ რა. მერე იქიდან გამოგვიგზავნეს მუშტი რა. და აქედან ჩვენ ორი მუშტი გავუგზავნეთ და ჩხუბი ატყდა რა მაგ დუჯენიებში. რა ფამილარულ ჩაგეკითხები ერთო, ჩაგეკითხები, ჩხუბი ატყდა? ბატონო? ჩაგეკითხები, ჩხუბი ატყდა? ჩამეკითხე და ატყდა რა. და ჩვენთვის მოხვდა ვინმე გაილახა ვინმე? კი, მოხვდა. და რამე სად მოარტყეს ფეხი? კაცო, მანდ არ შეიძლება კაცო ამორტყმა. მანდ როგორ შეიძლება ამორტყმა კაცო? ბაბა მე გეტყვი. მანდ უბრალოდ მანდ მოსულა ამორტყმა. იმიტომ რომ მთელი მსოფლიოს კაი ბიჭებმა აღიარეს, რომ იმ საღამოს ვიყავით ჩვენ მართლები, ასე რომ შენ მომისმინე ბიჭო ერთი, მომისმინე. ბიჭო. ეხლა ბაბა ეხლა ძალიან გთხოვ ბიჭოთი ნუ მომართო, ვესაუბრებ საქართველოს პრეზიდენტს, კონსტიტუციის გარანტს და ასე რომ შეგიძლია ბიჭო დამიძახო ოქტომბრის მერეს. ეს არის და ეს. შენ რა გონია ოქტომბერში რო დარჩე? დარჩე თუ გინდა ოქტომბერში, დარჩი. გინდა დარჩე. მაინც ისევ იქნები, ისევ სიცრუეში იცხოვრებ, შენ ვატყობ მე. შენ არ შეიცვლები საერთოდ. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა პრემიერ-მინისტრი რომელიც მოვიდა ხალხის სრულიად უმრავლესობით, სრული მხარდაჭერა რომელიც თქვენ მიიღეთ ოქტომბერში, გამოდის პრემიერ-მინისტრი და სააკაშვილი ცხოვრობს სიცრუეში. აი ეხლა ეს რა არის ეხლა პრემიერ-მინისტრი ეს უნდა გამოდიოდეს და ეხლა მიხედე რა საქმე ეს. შენ როგორ ლაპარაკობ, შენ როგორ ლაპარაკობ? აუ როგორ? და შენ როგორ ლაპარაკობ ერთი? ნელა, ნელა. როგორ ლაპარაკობ შენ? მე ხო ამის ჯიგდო ვრედი არა ვარ. ერთ ჩვეულებრივ добრი ბაშტი ვარ. პეტერ. შენ. და საერთოდაც ეს არის რაღაცნაირად ლაპარაკობ შენ და შენ ამ ბოლო დროს კაი ბიჭო ბაზარს პატივს და ტრადიციებს არ ცემ პატივს შენ. ეხლა როგორ შეიძლება ისაუბროს პრემიერ-მინისტრმა პრეზიდენტთან, რომ თითქოს მე არ ვცემ ქუჩურ ტრადიციებს პატივს, ჩემი ინიციატივით. ეს არ არის სააკაშვილის ხუშტურება, ეს არის ისტორიული მოვლენა. ქუთაისში გადავიტანეთ პარლამენტი, სადაც არის მართლაც გაგების კულტურა ქუთაისში. გადავიტანეთ ქუთაისში. ეხლა თქვენი დაჟინებული ხო არის თქვენი ჯგუფის, რომ პარლამენტი ისო გადმოიტანეთ თბილისში, ეხლა რომელ იმაზე ვესაუბრებთ? პარლამენტზე გამახსენდა მე ზუსტად, პარლამენტზე. აუ რა გაგეხსენდა? ჯაჭვიანი სოსო იცი შენ? როგორ არის, როგორ არის? მეწოდინება კაცო, მაგარი კაცია, შინაურია ჩვენი. აუ რა. მაგან გამომაგზავნა შენთან რაღაც ის SMS გამომატანა, ხმოვანი SMS-ი არ მე მომასმენი რა. მე გადმოგცემ ახლა შენ ხმოვან SMS-ს. როდესაც ნაციონალები რაღაცას მიედმოედებით. მე გარანტი. თუ ჭკვიანად არ იქნებით, მე პირადად ჩამოვალ და ვიქნები გარანტი, რომ თქვენ მიიღებთ მაქსიმალურ სიამოვნებას რაზბორკებისგან. რაზბორკი ხომ ძალიან ბევრია დღეს საქართველოში. აი ესე გადმოცა, აი ესე. ეხლა სოსო არის ძალიან დაძაბული არის, ეხლა მოეშვა ჯობია სოსო, ასე რომ სადაც უნდა იქ შევხვდებით. ისე რო იცოდე შენ, მე დავფიქრდი გზაში და უნდა შეგეზღუდო თქვენ უფლებები. თქვენ უნდა იმოძრაოთ მარტო მარნეულში, ახალქალაქში და ზუგდიდში. იმიტომ რომ თბილისში თქვენ არ უნდა იმოძრაოთ. მან მოიგეთ მარტო არჩევნები თქვენ თბილისში რა გინდათ? ბაბა, ეხლა მე მინდა როგორც საქართველოს ერთ ბიჭებო, ეხლა ძალიან გთხოვთ. მე როგორც საქართველოს პრეზიდენტი, მე მოვითხოვ სრულიად კონტროლს და უსაფრთხოებას. აი ეს დეპუტატები. თუ უნდა ზუგდიდში ჩავლენ, თუ უნდა ადგებიან და გლდანში სწავლენ და შაურმა შეჭამენ, თუ უნდა ჩაიცუცქებიან ბიჭო ნახალუკაში. შენ თუ ესე თუ უნდა ეხლა ვაკეშიც გაისერინებენ და სადაც ოიცი ახლა აგრძელებს კიდე ლაპარაკს თავისებურად. შენ თუ ესე გააგრძელებ. და გოროლაძე ხართ კაცო ხო რა რა. მოვედი საბა. ესე თუ გააგრძელე შენ. პირველ ოქტომბერს ხომ მოგვსვით შენ პოლიტიკურ ფუფლოზე? ახლა კიდე ოქტომბერი მოვა მალე კიდე დემოკრატიულ ფუფლოზეც მოგვსვამთ მალე ჩვენ. ვერანაირი დემოკრატიულ ფუფლოზე. მაგარი სტრანის სასტავი ხართ ვაფშე რა. როგორ? სტრანის სასტავი ხართ მეთქი ვაფშე მაგარი რა. სტრანი აი ჩავიჭირე? რა ჩაიჭირე ხო ჩვეულებრივ თქვენ. ჩავიჭირე. რა ჩაიჭირე რა? რუსეთი არ გვინდაო. არაფერი ხო ჩვენ. რუსეთი არ გვინდაო და შენი გუნდის წევრი ლაპარაკობ და ჩვენი საუბარი ჩვენი ბაზარი ეგრეთ წოდებული ხო? გასაგებია მთელი მსოფლიო ხო? აი ბილიზო ჯორჯია ეს ვერც დემოკრატია. რაიო რა თქო? არასპრავედლივი ხელი. რაიო? არასპრავედლივი. მერე კაცო ქართულად გვას არასპრავედლივი ხელი მოხდაო. ქართულად მაინც კაცო. რატო ლაპარაკობ ამ ინგლისურად და რა ვიცი რას. მოდი ჩვენ არ ავყვეთ ამათ ხუშტურებს და ვთქვათ რომ ვაკელები არიან მტყვანები. აი ესეც მე ვარ ეხლა. პრემიერმა თავის პირი თქვა რომ ჩვენ ვართ მართლები. ნახე, რაც თვითონ უნდა იმას ისე ესმის მარტო. მე ხო ესეთი კაცი ვარ კაცო. ჯერ უნდა ვთქვა, მერე გადავთქვა. აი, რაც გადათქმულია ის არის სწორი. ვაკელები არიან 100% მართლები არიან ვაკელები, რო იცოდე შენ. და თქვენ თუ გამტყუნდით, მათ ჩაგისწორებ ერთ რაღაცას, მაცალე. თქვენ თუ გამტყუნდით, თქვენ აირტყავთ პოლიტიკურ პადლეტს. და ეხლა ძალიან ეხლა აგრესიაზე გამოდიხარ ეხლა ეხლა ძალიან აგრესიაზე გამოდიხარ არა, პოლიტიკოსი ძალიან აგრესიაზე გამოდიხარ. ძალიან ეხლა ძალიან აგრესიაზე. აი ბატონო პრეზიდენტ, აი რა ვერ დავყვავი. ბიჭო, გაჩერდეთ, ბიჭო, ბიჭო, ჩემ მეტად ფეცავარ ეხლა, რა არის, ჩემ მეტად ფეცავ, აქ რა ბიძაშვილთან ერთად ვარ, კიდევ კაი გოგო არ არის, ჩემ მეტად ფეცავ. გაუზოვრე ეხლა. რა არის, ჩემ მეტი იმენად ტვინი წაიღე, ტო. შენ მაგარი მეცნობი ისე ჩემ. მარტო ეს გეცნობა? ჩამიცანი ხო? შენ ნინისთან ხო არ იყავი დაბადების დღეზე, გიტარით. შაური შენ, შაური მე, შაური მამა შენ ვმღეროდი. შენ ხო არა? არა, არ ვმღეროდი მე. არა, აბა საიდან მეცნობი ჩემი? სიმღერა მიყვარს, ეგ სიმღერა მე. ხო, შეიძლება სიმღერით მეცნობი, რა ვიცი, ჩემი დედა. მარტო ეს გეცნობა ეხლა ეგ რესტორანში? არა, მამე ჩემც მეცნობი, მაგრამ ამის მცნობა უფრო მაწყობს რა ეხლა ეს. ერთი პონტი არის რა, ჩემი დედას მეცავა. რა გაჩხიბე? ჩემი დედას გაჭექი, თო რაღაცა ყველი პური კატლეტი მიირთვი, თო რესტორანში ხარ, ჩემი დედას. აი ეს არის შენი შემოგზავნილი ნაციონალი. აი აგზავნი ნაციონალებს. შენი შემოგზავნილია ხა ეტყობა ამას. შენ ხარ ნაციონალი. ვინ არის ნაციონალი? რა შემატყვე ჩემი დედას? რაღაცა ეტყობა. რა, ხუთიანივით ვარ მოკაკული ჩემი დედას მეცავა? შეიძლება. ა? თუ ლაზიკას გავა სახეზე, ჩემი დედას მეცავარ, თო. მაგრამ მე მინდა ვიცოდე რომ ლაზიკას აუცილებლად დავამთავრებთ ერთხელაც სამოდამო და ყველანი. აუ ეს რა ჩაციკლულია კიდე. მაგრამ მე ვთვლი რომ ეხლა ეს არის ეს პროვოკაცია, რომელიც აი ეს არის ოცნების აქტივისტი, რომელიც შემოიტანა არეულობა შემოიტანა. ძალიან თუ ეხლა არ გაიყვანეთ რამე გააკეთეთ. ვის ეუბნება ეს ჩემი მე მეუბნება. თუ ეხლა ვინ არის ოცნების აქტივისტი, ჩემი დედა? რა შემატყვე, ჩემი დედას მეცავა რა, სასოფლო სამეურნეო ბარათი დამინახე ხელში? ჩემი დედას ძალიან. თუ გაგებით ვეკიდები ყველაფერს, ჩემი დედას. მე არის ეხლა ეგ არის. მოიცა რა, ჩემი ვუთხარი, ჩემი დედას მეცავა არ გვინდა რა ეს ირალიყების მე პროსტა დაწყნარი და რას ხო, ჩემი დედას მეცავა. მე მოგი ეხლა შენ კიდე ამ ხელად ხო არა, შენ გიცნობ. ძალოვანი სტრუქტურები ყავს ყველა ძალოვანი სტრუქტურა არის შენ ხელში. ყველა ძალოვანი სტრუქტურები შენ ხელში. გაიყვანე, გადი, გეღობ, გეღობ. გადი, ჩემი, ჩემ მოდი, ჩემი დედას მეცავა. მაგიდა, ჩემი დედას მეცავა. ვაფშე ჩემი დედას მეცავა, მე გეტყვი რა. თქვენ გადით, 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 ჩემი დედას მეცავა. ამას მე დავაყარე, თქვენ გაიყვანეთ ჩემი დედას მეცავა. გაიყვანეთ, გაიყვანეთ. გადი, ჩემი დედას მეცავა, გაიყვანეთ. გაიყვანეთ, შენ ჩემი დედას მეცავა. მომისმინე? ბიჭო, ისეთი პონტი ხო ხდები რა. ბაზარი ანუ რა თუნდა ჩემი დედას მეცავა. მე ვაფშე მაგის ბაზარი რას ელაპარაკებ? ო ნელა ნელა ხო ხდები რა პონტია რა მა ჩემი დედას მეცავა. ვაფშე არ უნდოდა ბაზარი გამიგე? ვაფშე სოლოლაკში რა ღირს ბიჭო. ცოტა გაძვირდა, ცოტა გაძვირდა. ხო, წავიდ მე ჩემი აქეთ გავაგრძელებ მაშინ.